ხვალ პირველ ივნის სრულდება ნომერ 17 კატალოგი. ამ ვიდეოში მე მინდა გავამახვილო ყურადღება აქსესუარებზე, რომელიც არის წარდგენილი მოქმედ კატალოგში. თუმცა ეს აქსესუარები ასევე იქნება მომდევნო კატალოგებში და თქვენ მათ შეძენას შეძლებთ 24 აგვისტოს ჩათვლით. შესაძლოა ბევრმა თქვენგანმა არ იცის, თუმცა ორიფლეიმმა აიღო ახალი მიმართულება და ჩვენ კატალოგებში არის წარდგენილი აქსესუარები, რომელიც არის შექმნილი ახალგაზრდა ჯერ კიდევ უცნობი დიზაინერების მიერ. გამარჯვებული დიზაინერების აქსესუარებს კომპანია ყიდულობს და სთავაზობს ჩვენ მომხმარებლებს საკმაოდ შეღავათიან ფასად. ამით ჩვენ შეგვიძლია მომხმარებლებმა შეგვიძლია ვისარგებლოთ თანამედროვე ტენდენციური აქსესუარებით, ვიღოთ მოდურები და ამავდროულად დავზოგოთ ჩვენი ბიუჯეტი. ახალგაზრდა დიზაინერებს კი აქვს შესაძლებლობა გახდეთ სოფლიოში წამყვანი დიზაინერები. ვინიც ის აქსესუარები, რომელსაც თქვენ იყიდით ორიფლეიმის კატალოგში დღეს, ცოტა ხანში გახდება ერთ-ერთი ძალიან ცნობილი და წამყვანი დიზაინერის მიერ შექმნილი ნამუშევარი. ამ ვიდეოში არის, აი ახლა თქვენ ხედავთ კადრში, სხვა ბრენდების აქსესუარებს, მე მითხოდა შედარებითი დახასიათება გამეკეთებინა და ახლა ხედავთ კადრში კატალოგში წარმოდგენილი ჩანთა. თქვენ ხედავთ, როგორი ტენდენციურია ახლა ესეთი შოპინგისთვის გამოსაყენებელიც არის და პლეაჟზე წასაღებიც არის ესეთი პრინტით ბუნებრივ ნაჭერზე შექმნილი აქსესუარი. ასევე ძალიან ცნობილი ბრენდის არის და შეგნებულად არ ვასახელებ ამას და ჩვენ კატალოგში თქვენ ხედავთ დაახლოებით ესეც, ასეთივე ტენდენციურ, მოდურ და ძალიან პრაქტიკულ და ტევად ჩანთას ძალიან ხელმისაწვდომ ფასად სხვა ბრენდებთან შედარებით. ასევე ძალიან მოდაში არის ახლა ესეთი მრგვალი ფორმის დაცნული პატარა ჩანთები, ეს არის სხვა ბრენდის ჩანთა, თუმცა დაახლოებით ესეც, არა ნაკლებს, მე ვიტყოდი უკეთესაც. ნახავთ ჩვენ კატალოგებში, ეს ჩანთა არის ტრანსფორმერი, თქვენ შეგიძლიათ როგორც ზურგ ჩანთა გამოიყენოთ და როგორც მოკლე ხელ ჩანთა. ასევე ახლა ძალიან მოდაში არის ესეთი ჭრელი და თავისუფალი ფორმის, რბილი ფორმის მხიარულ ფერებში გადაწყვეტილი სხვადასხვა ზომის ჩანთები და ასეთივე ჩანთას, ასევე ტრანსფორმერ ჩანთას ნახავთ თქვენ ჩვენ კატალოგში ძალიან ხელმისაწვდომ ფასად. ამ ჩანთას ახლავს ასევე აქსესუარები და თქვენ ძალიან ისიამოვნებთ ამ შენაწენით. ახლა ხედავთ ასევე სხვა ბრენდის ესეთ ტომსიკა ჩანთას და დაახლოებით ასეთი, მე ვიტყოდი უკეთესი და ბევრად უკეთესიც კი ჩანთა, ტრანსფორმერი ზურგ ჩანთა არის ჩვენ კატალოგში. თქვენ ეს ჩანთა შეგიძლიათ დააპატარაოთ, ან გაადიდოთ იმის მიხედვით, თუ რამდენი ნივთი გინდათ რომ ჩადოთ და როგორი ლუკი გაქვთ შექმნილი, ასე ვთქვათ თქვენ. ასევე ახლა ძალიან მოდაში შემოვიდა ესეთი წელზე შემოსაკრავი პატარა ჩანთები, სადაც შეგიძლიათ ყველაზე აუცილებელი ნივთები იქონიოთ და საფული იქონიოთ. ახლა თქვენ კადრში ხედავთ სხვა ბრენდის საკმაოდ ძვირად ღირებულ ჩანთებს, თუმცა ჩვენ კატალოგში თქვენ ნახავთ ძალიან ხელმისაწვდომ ფასად ზუსტად ასეთი ფორმის პრაქტიკულ წელზე შემოსარტყავ ან ხარზე გადასაკით ასეთ ჩანთას, სადაც შეინახავთ უსაფრთხოდ, შეინახავთ საფულეს, სათვალეს, მობილურ ტელეფონს და ადვილად გადაადგილდებით უცხო ქვეყნებში, როდესაც დაათვალიერებთ ქალაქებს. ახლა კადრში ხედავთ ასევე სხვა ბრენდის ჩანთას, ეს ცნობილი ბრენდის ჩანთა არის, არ დავასახელებ, და ასევე ხედავთ ჩვენ კატალოგში ძალიან ხელმისაწვდომ ფასად არანაკლებ ლამაზი ამ ჩანთას აქვს ვარდისფერი საფულე, ძალიან პრაქტიკული, ტევადი და ლამაზი. სულ როარ დავასახელო ეს ბრენდი ჩანს, რა ბრენდიც არის, წითელი კლაჩები ახლა არის მოდური, ტენდენციური და რა თქმა უნდა ჩვენ კატალოგშიც თქვენ აღმოაჩენთ ასეთ ლამაზ მოდურ წითელ კლაჩს,
რომელსაც აქვს ორიგინალური შესაკრავი, ეს შესაკრავი თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ცალკე, როგორც გულსაბნევი, ან როგორც კულონი სურვილისამებრ. ასე რომ აქსესუარები თქვენ ნახეთ რომ არის ძალიან ლამაზი, არ ჩამოუვარდება სხვა ბრენდებს, ამიტომ მე მოგიწოდებთ რომ კიდევ ერთხელ დაკვირვებით, დაათვალიეროთ ჩვენი კატალოგი. როდესაც დაათვალიერებთ, ჯერ თქვენ მიხვდებით რა არის მოდაში, რა არის ტენდენციური და მეორე ის რომ დაზოგავთ ბიუჯეტს და იქნებით მოდურები და ლამაზები.